მაშასე ჩვენ დავუნდით ეთერში ჩვენს ნუბრებიარია ნოდარებანოძე ქართული ოცნების წარმომადგენელი და ბატონ სურამიჭიაბერაშვილი ნაციონალური მოძრაობიდან ბატონ ნოდარ 57 მილიონ დოლარით იზრდება თავრობის შრომის ანაზღაურება მოხელეების ანაზღაურება და 2012 წლიდან 689 მილიონ დოლარით არის გაზრდილი რატო გახდა საჭირო აი ასეთი ზრდა იგივე ის იქნება პრემიერის დანომატების თუ ზოგადად ანაზღაურების თავრობის წელი ბარადა ყოველ თავრობის წევრების არამედ დასაქმებულების საჯარო მოხელეობა. კი ბატონო, ესე იგი 57 მილიონზე რა უბრალოდ ერთი თვია უკვე თანახევარი ამ ზემოსაულ არის. არაფერი არ ზდება არც ერთ თეთრით. 57 მილიონიდან 42 მილიონი გახლავთ სამაშენო სამსახურების შრომის ანაზღაურება, რომლების ადგილობრივი თვითმართველობიდან გადმოვიდნენ ცენტრალურ ხელისუფლების დაფინანსებას. ეს თანხა 53 მილიონი ამჟამად გამოთავისუფდა და ეს ნახა და არის უკვე თავისუფალი ნახა თვითმართველობისათვის. ეხლა ბუნებრივია ეს სამსახური გასულ წელს მე კარგი 2012 წლიდან 389 მილიონით ხო გაიზარდა. არა, ერთს მოდი ეს ვთქვა. ანუ ამ საკითხზე პირიქით არის, ანუ კლება და ახლობით 9 მილიონია კლება, ამიტომ ამას შორის არის CSGO-ში ასევე 9 მილიონ 200 000. CSGO-ში გამოწევი პრემიერზე დანამატებზე ცალკე შეიძლება არ შეუწელი, ამიტომ თქვა ეს რომ არაფერი ადისდება 57 მილიონ, ერთხელაც ამდაო და ახლა ეს რომ ციფრული ამდენჯერ უნდა ახსნა. გასულ წელს ისაც განმოვიდა ცენტრალურ ხელისუფლებაზე ადგილობრივი თვითმართველობის დაავალი მათ დაფინანსება ცენტრალურ აუდიტი ამბობს რომ პრემიის სახით გაცემული ხელფასი, ბატონმა ვაშათ ორდიემ თქვა, უშ 31 მილიონი ლარი ჩემცი და ხო სახელფასო დანამატი 55 მილიონი ლარით გაიზარდა. ხო, ეხლა მე დღეს არ ვაპირებ, რომ ესე იგი იმ მიმართულებით ვიბჟელო, რომ ჩვენთან ამხრი ყველაფერი წესრიგშია, ადმინისტრაციული ხარჯებია იმდენი რამდენიც უნდა იყოს, აქ რეზერვი არ არის. მე პირიქით ამ პარლამენტში უმრავლესობიდან წარმოადგენ იმ ადამიანს, რომელიც ესლებია ეს რომ ძალიან ესე იგი ეცა და ხოლმე ვაკრიტიკებდი ჯერ არა მარტო თვითმართველობებს, არამედ ზოგადად დაუჭირეთ ადმინისტრაციული ხარჯები, მაშინის გამოპროექტ დაუჭირეთ. ესე იგი მე ხმა მივეცი, თუმცა ერთინამი მინდა თქვა, მე არსობრივად ვეწინააღმდეგები ასეთ ჩარევას. ანუ არ არის სერიოზული, მე ფიქრობ, ჩვენ თვითონ ინსტიტუციად მოვაწესრიგოთ ეს საკითხები და არა იმით, რომ ესე იგი ჩვენ ვაიძულოთ ჩინოვნიკები, რომ არ მიიღო. მაგალითად მე ხმამაღლავით მე მას, რომ რიგ შემთხვევაში ადამიანთა ერთი ნაწილი იმასაც არ უნდა ეჯობდნენ რაცა ხელფასზე, მეორე ნაწილი, რომელიც არის პროდუქტიულები, ეფექტიანები, უნდა იყოს საშუალება იმისა, რომ ასეთ ადამიანებმა მიიღონ მაღალი ანაზღაურებები. ამიტომ ზოგადად ეს კანონი არ მოწესრიგდა ეს. ეს კანონი, ხა მე ვიღებ საჯარო მოხელეების შესახებ კანონს, რომელიც 2017 წელს ამოქმედდა. კი ბატონო, მაგრამ რატომ გადადგა? ფიქრობ, ეს რევოლუციური ცვლილება იყო ამ კანონის მიღება, ამ კანონზე გადასვლა ეს მოკლე დროში იყო შეუძლებელი. მე მაგალითად მარქსისტები განსთან რომ ჩვენ უნდა გადავეცხოთ უკვე არა იმით, თქვა 2017 და შედის, არამედ ის მოთხოვნები, რაც აქ თქვა ამ კანონს შეიძლება ნელ-ნელა მიახლოვება და 2016 წლის განმავლობაში ამ მიმართულებით ცვლა. ეს დასრულდება თქო როგორ ფიქრობთ ამ დანამატებზე და პრემიებზე საუბარი ოცნების ხელისუფლების დროს თუ არ დასრულდება? არა, ეს უნდა დასრულდეს. ეს უნდა დასრულდეს. ერთ-ერთი, არა, ეს უნდა დასრულდეს. ჩვენ თუგნებოთ უკვე ჩავყვეთ თითოეული თქვა უცხებასთან დაკავშირებით, რატო ეს მათო მე მზად ვარ თითოეულ უცხებაზე ვილაპარაკო ციფრებით რომ არიგებული აქ ახსნა ყველაფერი შეიძლება, მაგრამ მე კიდევ ვამბობ რომ ჩვენ გვაქვს სერიოზული რესურსები აქაც ადგილებზე თვითმართველობებში. ესე იგი მაინც ძალიან ძიმე თემა IP-ების თემა ზოგადად. ამ თემას თუ არ მივხედეთ ჩვენ, ანუ ესე იგი ადამიანებს ქვია დასაქმებულები, ამიტომ რაღაცნაირად ბევრგან შეიძლება საბჭოთა კავშირიც კი არიან ეს ხერფასიანი მუშები, რომლებსაც არ აქვს თქვა რაიმე კონკრეტული დავალება და თქო როგორც იყო ადრე იღებდა და თქვა ოპონენტები ამბობენ ესენი არიან ოცნების აქტივისტები და მათ ეს მეგვიდრეობა ჩვენ მივიღეთ, სხვაშეს ეს მეგვიდრეობა მივიღეთ აქტივისტების დასაქმების შესაძლებელი მაგალითებს დიმხელისუფლებას ქონდა თავის გუშინ ძალიან საინტერესო პრეს კონფერენცია გააკეთა ბატონმა დიმიტრი ხორხონდაძემ, სადაც სტატისტიკა გააკეთა, ძალიან საინტერესო იყო არჩევნების დროს, თქვა მათება რიცხვის და სოციალურ დაუცველობის და ასევე კი ბატონ ბატონ ზურაბი ჯანდაცვის მინისტრი იყო და გვეტყვის ამაზე, თუმცა მანამდე მისგან მაინტერესებს თქვენ დროსაც რაც მოძრობის დროსაც საკმაოდ დიდი პრემიები გაიცემოდა, გვახსოვს უბრალოდ ასეთი დიდი სკანდალი არ წყდებოდა მაშინ ამაზე რა
ხატომღაც რა შეიცვალა ხა თქვენ დროს თუ შეიძლება და ხა თუ არ შეიძლება. მოგესალმებით მესალმებ მაყურებელს. როგორი საზოგადოებას რეაქცია თავისთავად უშუალოდ პრემიერზე არ აქვს, არამედ აი ეს ყოველთვის ბმაშია იმასთან დაკავშირებით, რა მდგომარეობაშია ქვეყნის ეკონომიკა და ეს ბიუროკრატია, რომელიც 2016 წელს დაგვიჯდება 456 მილიონით უფრო მეტი, რომლის შენახვაც ვიდრე 2012 წელს, რეალურად აძლევს თუ არა სარგებელს ხალხს. ანუ ბატონო დორმა ახლა თქვენ სარგებელს აძლევდით ხალხს, ამიტომ იღებთ პრემიერზე, ესენი არაძლევენ სარგებელს და ამიტომ არა დავასრულე. ბატონო დორმა ახსენა, რომ რა თქმა უნდა მენეჯმენტის ელემენტარული პრინციპი არის, რომ თქვა დეპარტამენტის უფროსი იქნება თუ მინისტრის მოადგილე ან მინისტრი, შეიძლება მან წაახალისოს თავის ქვემო თანამშრომელი იმით, რომ ის იმუშავა რაღაცას და ღამე გაათენა, შეიძლება პრემია გამოუწეროს, თქვა დანომატი ამას გულისხმობს სამუშაო განაკვეთს, შეიძლება ვიღაცა არ მუშაობს და გაფრთხილებას მიცეს, ჯერ დააკლოს ხელფასს და მე სულ გავუშვა სამსახურიდან. ამიტომ ეს მენეჯმენტის ელემენტარული პრინციპია. აქ სხვა რამეზეა ლაპარაკი. ლაპარაკია იმაზე, რომ როდესაც ასეთი მკვეთრი ზრდა არის პრემიების და დანამატების და ხელფასების, აკეთებს თუ არა ბიუროკრატია იმას, რასაც უნდა აკეთებდეს. და ჩვენ ხედავთ და პოლიტიკური ხელმძღვანელობა, მთავრობა, ბიზნესმენების მთავრობა აკეთებს თუ არა რამეს. ახლა მოდით შევხედოთ რეალობა როგორი არის ქვეყანაში. ქვეყანაში გვაქვს რეალობა, როდესაც არათუ ბიძინა ივანიშვილმა ხო კეთილდღეობა გაზარდა 2012 წლის დონეც ვერ შეინარჩუნა, ხო? პენსია მაგალითად გადაყვანილი დოლარებში ძალიან უცნაურია, რატო გადაყვანილი? ინფლაციაზე დაიყვანი. კაი, არა სერიოზულია რა გვიბატონო. გეტყვით რატო გადაყვავს, იმიტომ რომ უფრო პოპულისტურია დოლარზე თუ გადაიყვანი. ხო, მე თქვენ არ გაჭირებოდით და გავაცხადეთ, უფრო განმარტებებს. რა ჩახოვდი ადამიანი და ამიტომ ეგრამები განმარტებებს უფრო კარგად ვიცით. რატო გადაყვავს და გადაყვავს, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ ჩვეულებრივი ეკონომიკის პრინციპი არის, რომ დოლარის დევალვაციას რამდენიმე თვის შემდეგ მოსდევს ფასების ინფლაცია. და რა თქმა უნდა ეს აისახება ძალიან ძვირად ინფლაციაზე. თუ დამასწრეთ კეთილ პროგრესს. ჩვენ თუ შევხედავთ სტატისტიკის სამსახურს, ნახავთ, რომ ყველაზე მეტად რასაც მოიხმარენ პენსიონერები, ეს არის სურსათი და მედიკამენტები. ზოგადად ჯანდაცვა. ჯანდაცვაში ერთ-ერთი ყველაზე მაღალია ინფლაციის მაჩვენებელი 10%-ზე მეტი. მაგრამ ჯანდაცვა უფასოა. და მედიკამენტები შეიძლება. მედიკამენტები? აი ახლა ამიტომ პენსიონერები ეს არის სწორედ ის კატეგორია, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მეტად მოიხმარს მედიკამენტს. ხო თქვენ ვერ ნახავთ პენსიონერთა უმრავლესობა რაღაცა ტიპის წამალს მოიხმარს მუდმივად, იმიტომ რომ პრაქტიკულად ეს არის ჯანმრთელობა რთულდება ამ დროს ასაკთან ერთად და შესაბამისად ჩვენ რო გავდეთ ქუჩაში და გავაჩეროთ ნებისმიერი ასაკოვანი ადამიანი და პენსიონერი, გეტყვით რომ წამალი გაძვირდა ძალიან და პრაქტიკულად მას უჭირს მისი შეძენა, ხო? ამიტომ აქ პრობლემა დგას ასე, ჩვენ როგორ დავეხმაროთ ასეთ ადამიანებს? გამოსავალი შეიძლება იყოს ერთი, რომ ვთქვათ, საყოველთაო ჯანდაცვაში შეიტანონ წამლის კომპონენტი, რომელიც სამწუხაროდ, რომელსაც ვერ ახერხებს ჯანდაცვის სამინისტრო შეკირების მიუხედავად, რომ 2015 წლის შემოდგომიდან ამას გააკეთებ და ვერ ახერხებს იქიდან გამომდინარე, რომ უკვე არსებული პროგრამა როგორც არის საყოველთაო ჯანდაცვას, იმას მუდმივად აკლდება ფული და არ იცის ჯერჯერობით თავრობამ საიდან მოიძიოს, ახლა მოიძიეს თანხა, მაგრამ დაახლოებით 30-35 მილიონი კიდევ აკლდება პროგრამას. შესაბამისად წამლის კომპონენტის ამოხმარება გადაიდო და ასეთ შემთხვევაში გამოსავალი იქნებოდა, რა კი თანხდებით, რომ პენსიონერთა უმრავლესობისთვის ეს არის ძალიან საკვანძო, იქნებოდა გამოსავალი მომატება. ხა წამლებზეც ფასების ინფლაცია რატო არის, რომ ეს წამლები ხა დოლარზე რატო გადაკავსო? წამალთა დიდი ნაწილი ან თვითონ წამლის კომპონენტი თუ კი საქართველოში იფუთება ან უცხოეთიდან შემოდის, სწორედ დოლარზე იანგარიშებს ნებისმიერი იმპორტიორი, რომელსაც წამალი შემოაქვს ან წამლის კომპონენტი და შესაბამისად ბუნებრივად დოლარების საკითხი მნიშვნელოვანია აქ, იმიტომ რომ ინფლაცია არ ყოფილა ისეთი, რომ წამლებზე რა თქმა უნდა ყოფილა, მაგრამ წამლებზე და ჯანდაცვაში, წამლებზე და ჯანდაცვაში არის ძალიან მაღალი. ეხლა
თუ კი მომეცემა საშუალება ისე პრემიებისაც დაუბრუნდები და საიდან მოდის ეს არ უნდა კონდეს ანაზღაურება თქვა საჯარო მოხელეს ესეთი რომ მას ქთამი ცნობა არ გაუჩნდეს და ასე შემდეგ რა თქმა უნდა მოდით ეხლა რაღაცა მიშელ სააკაშვილი უკრაინაში ითხოვს რომ მოუნდათ ანაზღაურება 200 დოლარი მაგრამ ექსი თუ გავძლებ ხოლმე ხო ეს ერთ-ერთი 2013 წელს დანებულება ხელფასების ჩერენო გაზარდა და 2013 წელს რამდენი გაიზარდა რა თქმა უნდა მაგალითად რატო გავაკეთეს და ყველგან გაიზარდა ჩემს პირად გამოცდილებას გეტყვით ბატონო და როდესაც ქალაქის მერი გავხდი 120 თუ 140 ლარი იყო ქალაქის მერის ფასი რაც არაბუნებრივი იყო და ბუნებრივია ძალიან ამიტომ რომ კორუფციის რისკი გეთანხმებით ანუ მაღალია და ბუნებრივია ამ დროს ფასი უნდა გაიზარდეს მაგრამ მოხდა ასეთი რაღაცა რომ ჩვენ თუ ავიღოთ საჯარო მოხელეების ფასს ამაშიც დაგეთანხმებით რომ იმის გამო რომ ჩვენ ვცდილობთ საჯარო სამსახურში ჩვენი ხელისუფლების მოგვეზიდა რაც შეიძლება კარგი კადრი ერთ-ერთი მაღალი იყო ხელფასი საჯარო სამსახურში იყო ერთ-ერთი მაღალი სხვა სექტორებთან შედარებით საჯარო სამსახურში წინ უსწრებდა მხოლოდ საბანკო სექტორი მაგრამ მაგალითად ჩამორჩებოდა რაც ნამდვილად არ არის სასიახლეობა ის უნდა აღვნიშნოთ მასწავლებლის ხელფასი ან ჩამორჩებოდა ვთქვათ საშუალო მეტპერსონალის ხელფასი და ჩამორჩება. ამიტომ თავისთავად ჩვენ თუ გვინდა რომ ეკონომიკის სხვა სექტორებიც განვითარდეს და ამავდროულად ბიუჯეტზე რა ვიზის, მაგალითად იგივე მასწავლებლები, გასაგებია მნიშვნელოვანია რომ სახელმწიფო მიზრუნოს მათი ხელფასების ზრდაზე, ვიდრე აქცენტი აიღოს მხოლოდ საჯარო მოხელეებზე და ჩინოვნიკებზე. ეხლა როდესაც ჩვენ ზრუნავ, რომ შეიძლება პედაგოგები ჩვენ დრო შეადარეთ და ხელფასზე 2012 სკოლებში შეადარეთ ეხლა რაც რა გასხვავებაა? გასხვავება გითხარით თან ხელა არის? არც თუ ისე მცირე პერსონალთან შეტიბის არის პედაგოგი. შეიძლება შემთხვევაში 80% 100 და 150. პროცენტებში ნუ ლარებს გითხარით და კი ბატონო. კი ბატონო 200 300 400 500. არა ზურა ეს არის. ესე მე იმედი მაქრო მე დავუდო საზოგადოებასთან არ გავა არ მაქვს და მე იმედი მაქრო პედაგოგებიც პედაგოგებიც უყურებენ ამას მაგრამ აქ მნიშვნელოვანია თქვენ ახსენეთ ციფრი რომ 2012 წელთან შედარებით 399 არის გაზრდილი და გაზრდა ბატონ ნოდარმა როცა შარშანდელი უბრალოდ 15-ის და 16-ის შეადარეთ აი 57 მილიონი ახსნა რომ მუნიციპალურიდან გადმოვიდა საგანგებო სამსახური სიამდვილეში ამ ფასადის მნიშვნელოვანია ჩვენ შევადაროთ ნაერთი ბიუჯეტი ანუ რო არ მოხდეს რომ ისეთ რა ეს მუნიციპალურ ბიუჯეტშია და ეს სახელმწიფო ბიუჯეტშია და რო არ მოხდეს ეს არევები მნიშვნელოვანი არის შევადაროთ ნაერთი ბიუჯეტი ხო 2012 წელს ნაერთი ბიუჯეტის მიხედვით გადასახადის გადამხდელს ხალხს ბიუროკრატიის შენახვა უშდებოდა 1,202,000,000 2016 წელს ბიუჯეტით გათვალისწინებულია ნაერთი ბიუჯეტი 1,658,000,000 რაც იმას ნიშნავს რომ სხვაობა არის 456,000,000 ეხლა ეს ფული გინდა მუნიციპალში იყოს გინდა სახელმწიფოში განსხვავება არის 456,000,000 თან გასათვალისწინებელია რომ სამწუხარო ის არის ვაიხა თუ ელემენტარულ 50-ლარიან მატებაზე ვლაპარაკოთ მასშტაბლებისთვის ეს ფული 50-ია ზურა ეგ ეს ფული აქ არეგულის ის როგორც ხარაგაუჩი ჯიხურია შენ არის ეს მე ჩაგიყვანო ერთი ეგ ჩავიდე როგორც ახლა ჯიხური გიყავს სწორი ეგეც სწორი ხარ 50-ლარს კარგი ჩავიდე ეს ახლა ჩავიდე ძალიან ძიმე ძალიან შეგწყვება შენი მინისტრობის დროს არსებული რაღი შეერჩენობას და დღევანდელ ზონა ხარ ეგ ის შეადარე ბედმა ჩვენ ახლა იმ პირობებში ადამიანებს ამუშავებდი დღეს ახლა რა ცოტა ნაკლები პეტენზიები მქონდეს ალბათ რა. აა ნაკლებში ამუშავებს. ბატონო და ნუ ბრაზდებით რა. ეს მართალია ძიმე. ძიმე ძიმე არის რაღაც ნუ ბრაზდებით. რა ძიმე ძიმე გაგძელა. რაღაცაც მე ვლაპარაკო მაგრამ ალბათ საზოგადოებამ საზოგადოებამ თვითონ იცის. ანუ დაასრულო საქმე რო დავასრულო რომ გაიზარდა 451 ჩინოვნიკების ხარჯი, ამაში შედის აი ეს პრემიები, დანამატები პრემიერ ღარიბაშვილის ბატუტიანის საწოლიც არ შედის ჯერ ამაში, ანუ ჩვენ თუ ცალკე დავთვლით კიდე იმ ხარჯებს, კომფორტზე რამდენი იხარჯება, რომ პრემიერ მინისტრი მაინდამაინც 10,000-ობითი ლარის ბატუტიან საწოლს მოძებნებს, ეს ამაში არ შედის. კარგი რა, შესაბამისად, ძველი პრეზიდენტის შესაბამისად, შესაბამისად საკითხი დადის სამცხელია. საკითხი დადის ისევ ამაზე. ქვეყანა მიდის თუ არა წინ. ჩვენ როდესაც ხედავთ მასობრივ გაღარიბებას, მასობრივ გაღატაკებას, აი უყურებთ ხო, გავალთ ქუჩაში და ხედავთ რომ ადამიანები წუწუნებენ, რომ მათი მდგომარეობა გაუარეს და ამას აპობს ყველა კვლევა, ამას ამბობს ყველა ჟურნალისტური გამოკითხვა,
ასეთ პირობებში არის ესე უზომოდ გაზრდილი ბიუროკრატიის ხარჯი და სწორედ ამას ვაპარაკოთ, რომ მოიკლონ ჩინოვნიკებმა, მოიკლონ პრემიები და დანამატები და ეს ფული გადავანაწილოთ პენსიონერებზე. რა არის ამაში მიუღებელი? კი ბატონო, ურთიერთდაავადებებზე ნუ კი წავალთ იმაზე, რომ შენ დროს ეს იყო და შენ დროს ეს იყო. ხო, მაგრამ ეხო აგერ ჩაგული უნდა მოიკლონ. ბატონო, სურაფო, აი რამდენად ვფიქრობ, რომ მეფიქრობ, რომ თუ კი აი ბატონო დროს ეს ამაში დავეთანხმები კიდე და სწორად ახსნით, რომ მას ნამდვილად ეხა ის წარმოადგენს უმრავლესობის ინიციატივას, რომელიც ამ პრობლემებზე თვითონაც ლაპარაკობს და ამ თვალსაზრისით ნამდვილად ისახურებს პატრიციას. რაზე ლაპარაკობ? აი, რასაც ჩვენ კიდე სახელმწიფო ბიუჯეტში ვერ ვხედავთ, მაგრამ ნაერთი ბიუჯეტის ქვეშა არის, ასე ვთქვათ, დამალული და ამოდებული, ეს არის უამრავი მუნიციპალური IP, რომელიც შეიქმნა ბოლო 2-3 წლის განმავლობაში, რომლებიც არაფერს არ აკეთებენ, სკამებს ვერ დადგა იმდენი ხალხია ერთ ოთახში და შესაბამისად მეუბნებობაც კარგი იყო ეს IP-ებში, ახლა ბლატკირე არა. ხო, IP-ების თუ შევადარებთ მუნიციპალურ საწარმოები, რომ ვითომ შეიქმნა, იქ საერთოდ კატასტროფა არის, ხო? ბატონო ძაი თვითონ ამაზე ძალიან საღად ლაპარაკობს. შესაბამისად, გამოსავალი რა არის? დავიყვანოთ ბიუროკრატია 2012 წლის მონაცემებზე, მათქო არაფერი ქვეყნის საკეთილ დღევ არ გაუკეთებიათ დღეს, მათქო არ გაუმჯობესებიათ ჩვენ ქვეყანას. და ეს ნამატი ფული, ეს 456 მილიონი, მოახმაროთ პენსიონერებს. გასაგებია ბატონო, და რატომ არ შეიძლება მართლაც პენსიის გაზრდა ბიუჯეტში და რაზეც საუბრობთ, უზურავთ, ნაერთი ბიუჯეტი არის საკმაოდ დიდი განსხვავება და ეს განსხვავება აუცილებელი გატარება. სხვა შეიძლება ნაერთი ბიუჯეტსა და ცენტრალურ ბიუჯეტში განსხვავება მიმართულებს და 70 მილიონი ფაგლებშია და ზოგადად ჩვენ ვისაუბროთ ამ თემაზე, ამ 456 მილიონს. მე არ ვაპირებ ვიკამათო ისეთ საკითხებზე, რომელშიც მე ვფლი რომ არის პრობლემები და არის ხარბაზები, მაგრამ როცა ითვლიას, ეს არის ასე ძალიან ეს პოპულიზმია და თქვენო ჩამოყვები ახლა. ესე იგი, ამ ზდიდან კიდევ 70 დაახლოებით 70 მილიონი ქეთარი ადგილობრივ მართლობებში არის პრობლემა, თუმცა აქვე ვიტყვი რომ გახსოვთ თქვენ 2013 წელს ამდენი დღეა და ჩერინგვაცია პრეზიდენტმა ყველა თვითმმართველობაში მაშინაც ვერ ითვლიოთ თვითმმართველობაში იმ დროს ოცნება იყო. კავშირ ფრაქციის აღზრდა ესე წერი ახლა იმ ხელ ანაზღაურებს იღებენ ადგილზე. სწორედ ეს იყო მასიმალური რატო გააკეთა ეს საგუე პრეზიდენტმა და კი ბატონო, ცუდი მეკვიდრეობა დატოვა, შეიძლება მეკვიდრეობის შეცვლა, მაგრამ ამის შეცვლა საკმაოდ არ გინდა ეს შეცვლა ბატონო. მეორე ახლა უკვე ახლა ბატონო ვერა 113000 ლარი თარი გაზრდილი თავდაცვის სამინისტროს ხარჯზე. ხელფასი ის შეიძლება თქვენ რომ გამდინარგასილი 113 მილიონი თარი თავდაცვის სამინისტროს რა გაზრდილი. ხო, იცდება თქვენ რომ ეს ხარფასები მოემატა ჯარისკაცებს, ასევე იცით მისიები გაიზარდა იმანაზღაურებას, თქვენს კარგად იცით რომ ჩვენსვენ და ჩვენი ბიუჯეტისებს, რაც არის ერაქში, ავღანეთში, რაც არის ვასრულებთ მისიებს, ეს არ არის ცირეთა ხაიცით, ამიტომ ახლა ამ თახის და ჩამეხედოთ ჩიგნით 113 მილიონი. ეხლა იცით თქვენ რომ აი სიპებს დაფინანსება განათლების სამინისტროს, კულტურის სამინისტროს ხდებოდა სუბსიდიების მიხედვით და ასახული არ იყო ხელფაში. მარტო კულტურის სამინისტროში ასეთი რაჯი 50 მილიონია, რომელიც იყო აბნეული იყო სუბსიდიებში იყო, არ იყო ხელფასებში. ეხლა ეს ჩვენ უნდა გამოვაჩინოთ საშკარონზე, რომ ეს ადრეს იყო ეს ხარჯები, უბრალოდ ჩვენ თვითონ ეს ხელფასებია და არა სულთა სუბსიდია. ასეთია განათლების სამინისტროს სიპები, იცით რა არის ეს. ასევე ხო თქვი კიდევ ამბობთ დაახლოებით 70 მილიონი თვითმმართველობის ნაწილი და როცა თქვა პენსიები გაზრდილება როგორც სასაცილოა უბრალოდ რომ ეს ცენტრალური ხელისუფლების ფუნქციაზე ვამბრო იქარიო ფული თვითმმართველობაშიო თვითმმართველობაში თუ აფული იქ უნდა უთხარო მაგ კაპიტალურ ხარჯებზე გამოიყენე და არა ვთქვათ ისეთ პენსიის გაზრდას კიდევ ამას კიდევ გავახცელ ანუ 456 ლარი გამოაკლოთ 70 გამოაკლოთ 113 თქვი რომ დაახლოებით 70-80 სიპები, რომელიც ისედაც იყო ამაში, არ გაიზარდა პედაგოგები. ამაშია, ხო, ამაში მოყოლი სამაშველო, თქო სამსახური თქვი. თქვი, ესე იგი, რა არის ეხლა? ზოგადად ყველაფერს თმა შეიძლება, მე მახსოვს უბრალოდ გვაშველებს ამ რეტყვაციონი ბატონი, რომელიც იყო პრეზიდენტი კანდიდატი, ამბობდა რომ ყველამ უნდა მიიღოს ამდენი ხელფასი და უმშეურნოს რომ არ უნდა მუშაობა. რა უნდა ამის თმას? 50 ლარი დგას და ახლა ეს ციფრები ხო გამოშიგნულია? ჩვენ ვილაპარაკოთ იმაზე, რამდენად შეიძლება, აი მაგალითად მე ვიდიოა რაღაც რამდენიმე საათში ლიტვაში. ლიტვაში არშენ ეკონომიკური ზრდა იყო დაახლოებით 9.9%. ეხლა 1.7-ზე შემოვიდა. იცით რომ არის გარკვეული სერიოზული პრობლემები იმას რაც არის. ეს პრობლემები რა მე ბევრჯერ მითქვია, სხვა შორის
ძალიან კარგია რომ ასეთ საგნებზე სხვადასხვა მომენტად რა კომიტეტში რამეზე კამათი კიდე გვაგი რომ თქვა ეთერებია ღია ეთერებია და შეიძლება დამსაკითხებს დღეს არა კონდა განვიხილე ჩვენ ეს ბიუჯეტის კორექტირება კომიტეტში არ უშურა ამის ბატონ მიშას დავიყავი მაჟორიტარისა დებატებში ხო და ეს სხრილები გრაფიკები კონდა მაესტროზე და ესე ჩვენ არ მოვდივართ პარლამენტში მე უცბად შეხედა პარლამენტი შეროვიდა იყო ჩამთვა ან იქ იყო შეროვაში იყო ხო და აქეთე გამოგამოდნენ რა ახლა ეს რომ არსობრივად რო დავალთ ეს ციფრები რომ შემოიფშნება ხელიდან იცით ეს ძალიან კარგი ასე ვის არ უნდა ხელისუფლებას არ უნდა თქვა 100 ლარი 200 ლარი ეს თემა არ დამთავრდა ბატონო და სულ მუდამ რაც მოხდეთ ხელისუფლებაში ატკობთ რომ ხალხი ღიზიანდება ამაზე სულ პრემიერზე ერთადერთი ფაქტორი რაზეც ხალხი ღიზიანდება არის ის რომ მათ მდგომარეობა არ გაუმჯობეს და თავრობის სფეროში დასაქმებულების უმჯობესება ამ პრემიერზე დანამატებით თქვენ სამომრჩევლოს აღიზიანდებს ეს და როგორ ვერ მოახერხეთ არამარტო აღიზიანებს ზოგადად აღიზიანებს მეც მაღიზიანებს ხო და კიდევ ყველას აღიზიანებს თქვენ კიდევ მიიღეთ აღმოჩნდა რომ მიიღეთ ძალიან ცუდი მეკვიდრეობა მიიღეთ ეხლა ამისა ამისას უკან დახევა სამეცარი უკან ზურას რომ ძალიან ძალიან მოეხმარეთ ამ პროცესს თქვენი ეს თქვენი დარაგუნდის ყოფილი პრეზიდენტის დამატებით. ამ ხელჩერები აწიეთ იქ და ასე ვთქვათ, იმ დროს ხო რა ის თქვენი გადაავლეთ თორე 2014 წელს იმამდე მაისელსაც თქვენ იყავით უმეტესწილად ადგილობრივ ხელისუფლებაში. ესეთან მადება იმდროინდელია. ვეღარ დავიხიეთ ისე უკან როგორც რა დავიხიეთ. ბუნებრივი ახლა დღესოცა ადგილზე კაპიტალურ ხარჯებს ვერ წევ. ეს რა პრობლემაა? ნამდვილად არის პრობლემა. მე მაგალითად ჩემუნცვალდა საიდანაც ვარ, მთელი 2 წელია გავყვირი ამას, რომ ნუ აიღეთ რა კურსი ამაზე და აღმოჩნდა ახლა დღეს რომ თვითონ სამომრჩევლოში თქვენ 416 მილიონი არ არსებობს. კარგი. ზაბარია, ტყუილია. პრემიების არანაირი პრობლემა ხო არსებობს? თქვენ საღიარებს ბატონო. ხო არსებობს პრემიების დანამატების პრობლემა. კიდევ მოფრო. საქართველოში არსებობს, საქართველოში არსებობს, საქართველოში არსებობს. ანაზღაურების სამართლიანად განაწილების პრობლემა. არიან ადამიანები, რომლებიც უნდა იღებდნენ, იმიტომ რომ მათი კვალიფიკაცია, მათ მიერ შესრულებული სამუშაო იმ საღოდეს ეს სისტემაზე მინდა აუცილებლად მოასწრო. აი და ჩვენ ახლა გარკვეული თქვა გავუზარდეთ აუდიტის სამსახურს დაფინანსება, იმიტომ რომ IT აუდიტი დაიწყეს. ახლა IT აუდიტი არიან ადამიანები, რომლებიც აქ სამუშაოები თუ არ გადაუხადენ, მაგალი ხელებს არ წამოვა და ის იმ სისტემას წდება თუ არა სისტემა, როგორი ნედეგია სისტემა, ვერ დაგითვლის სხვა დაბალხებასიანი. ამიტომ სადღაც იძულებული ხარ, სადღაც კიდევ ან მართლაც არიან ადამიანები, რომლებიც არეგულირებელში ცხოვრობენ. შენ მაგისტროსი და ასოციაციებს უნდა ხდეთ ასეთი ხელფასები. კიდევ ამბობ ეხლა მე რო გითხათ უნდა ხოქვა გონდა დამიჯერე თუ ასე ფიქრობ, არ ფიქრობ ეგრეთ. უნდა ხდეს იმდენი რამდენსაც იმსახურებს მისი კვალიფიკაცია დახარჯული შრომა. შეიძლება კონკრეტულად მითხრათ რომ 50 ვარეთ თქო პენსიის გასდას საიდან შეიძლება მოიდას დახურთ 400 მილიონია, ხო? 400 მილიონი. შეიძლება ცოტა მეტი იყოს, იმიტომ რომ დახურთ 450-ია, ზოგადად. საიდან შეიძლება მოიდას? ეს კონკრეტულად დათვლილი გაქვს თუ ესე პოპულისტური განცხადება? სუპერ პოპულისტურია, სუპერ. არა, დათვი იყო, ესე იგი, მოდით ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ აი წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენც ვართ პენსიონერები და ახლა ტელევიზორთან შედართ და უსმენთ ბატონ ნოდარს. ნამდვილად არ არის ბატონ ნოდარის მდგომარეობა სახარბიელო, იმიტომ რომ ის იშველიებს ციფრებს იმისათვის, რომ გაამართლოს. მე ციფრებს ვიშველიებ, რომ თქვენი ტყუილი გამოაშკარაო. არ შეიძლება ვილაპარაკოთ პრობლემაზე, ასე არაფერი არ გამოვა. მე სხვა დაგებული ვიყავ, რომ 200 თქვენ ემგონებით იმ პრეზიდენტობის კანდიდატს, რომელიც ამოდო ყველა უმუშევარს 200 ლარი, აუნ დაპულიშო. მე ხო ემგონებით ამას და მე ხო თქვენ ხო არ დაწყვეტინებ. აი, ბატონო, კიდე შემოწოდინე, კიდე რასია და დაითვალეთ, აბა ჩადარი ეს პრობლემა. გავაგზავნე, მაშინ მოუშენ ბატონო, ცალობას. წარმოგიდგენთ, პენსიონერს თარიღში შეხვდეთ, ბატონო ნოდარიც ციგოს ხოლმე ყველანაირი ხერხით, ყველანაირი ციფრებით, უშველიობით გამართლოს ბიზინა ივანიშვილის თავრობის უნიათობა არაკომპეტენტურობა. ეს თქვა ისავლეთ, ა? ესე იგი, მე ეხლა მდებენ ბრალსო, თითქოს ჩვენ ბატონო და დებს ბრალსო, თითქოს ჩვენ არასერიოზულ დაპირებებს ვიძლევით და მე მინდა საზოგადოებას გავახსენო, რომ დაპირებებს ვიძლევით ბიზინა ივანიშვილმა გასა ძალიან უხვად 1 ოქტომბერს და ჩვენ ამაზე ვისაუბროთ დასაგებია გავაგეთ მარხო სულაპარაკოთ როგორ თქვენ არჩევნები და მოვიდი ახლა 20-ში მივდივარ სადღაც
ქვენ არჩევნები. მომედი რომ არსაკითხებზე ვილაპარაკოთ და გაებატონო გავიგე, მაშინ გავადე ილაპარაკეთ, აი სულ ლაპარაკო. თუნა გამაწყვეტინოთ, მაშინ დაგეთმოთ. მოდი ქვენ ხო, პენსიაზე ვილაპარაკოთ. ამ თუ ილაპარაკოთ სადან ეს 456. მე მინდა გითხრათ, რომ ქართული ოცნების და ბიზნესმენიშვილის დაპირება იყო 220-ლარიანი პენსია, ხო? ესე იგი, ჩვენ წამაგითხეთ რომელიმე დოკუმენტი, სადაც წერია ციფრი 220. აი ჩვენ ის დოკუმენტი არ ამარ, წინასაარჩევნო შეხვედრაზე ითქვავს. წინასაარჩევნო შეხვედრაზე. წინასაარჩევნო შეხვედრაზე ახლა ეს ბატონს უნდა რაც უდგა ეს რომ ამოწერო. უნდა გაუჭირდებას. ამის ბიაფერი არ მიდგა წინასაარჩევნო. ამოწერეს. არჩევნები იმისა, არჩევნ თქვენ კიდევ უფრო. თქვენ მაგალითად წინა მართლაც ვამბობ, ესე იგი ჩვენ და ხარაგაურში ახალი სამთავრობო შენდება, აი შენ და კიდე ამბულატორი ახალი და ბატონიშვილებმა თქვა, იგი ჯიხური გაკეთდაო და იმ დროს როცა იყო მინისტრი ბატონიშვილი, იქ შენობა იყო ადამიანის ექიმებს ეშინოდოთ იქ შესვლა. ასევე სწორი უნდა თქვა, რომ კარგი რო კეთდება ეს არის კარგი. ამ პრობლემაზე ვილაპარაკოთ, ჩვენ სად ვნახოთ ეს ფული, არის თუ არა ეს ფული, რა შევამჩნევ? მე მექნება ბატონო, მე რა დრო რო. კარგი, ზურა უნდა დაჭიროთ. მე ძგილობიანად ვიქცევი და ძგილობია რომ მაცა. ზურა მე უძველი რა ხო? არა, უძველი, მაგრამ თუ არ მაცადეთ, გამძულად გადავალთ უძველი. კარგი. ეხლა მე ბატონო და შევახსენებ, როცა ვლაპარაკობთ, რომ რა გაკეთდა და რა არ გაკეთდა, თუ გინდა რომ დავინახოთ, მათ შორის ხარაგაულის საავტოპოზე, კი? 73 რაიონიდან დარჩა 8 რაიონი, სადაც ვერ მოესწრო ახალი საავტოპო საშენება და შესაბამისად თუ გვინდა რომ ობიექტურები ვიყოთ და ვლაპარაკოთ ხარაგაულის საავტოპოზე, დავამატებდი ვანს ან დედოფლის წყაროს. მაშინ როცა ამაზე ვლაპარაკოთ ბატონო და ობიექტურობისათვის თქვენ უნდა თქვათ, რომ ნამყოფი იქნებით გვერდზე სამტრედის ან ბაღდათის ან ზესტაფონის საავტოპოში ან ხაშურში და მაშინ სამართლიანობისათვის ისიც უნდა აღნიშნოთ იქ რა დაგხვდათ ქართულ ოცნებას. მე ხო არო საავტოპო არ ვარ გზესტაფონში, თქვენ თუ რო ხარაგაულს ჯიხურიაო და იმით გეუბნები და კარგი. სწორი უნდა თქვენ თქვი, კი ბატონო, ზესტაფონში კარგი. მე და მე რამ ჩამოვარდა და შევაბრუნე. ძალიან კარგი. ეხლა უბრუნდები პენსიის თემას. პენსიაზე ცოტა ვლაპარაკობ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ დღეს საქართველოს ყავს მთავრობა, რომელიც მას არჩევნები მოიგო ერთ-ერთი მთავარი ლოზუნგით, რომ პენსია გახდებოდა 220 ლარი. თუ ეს შეუძლებელი დაწერილზე საუბრობ და გაცხადებულზე თქვათ ასე, რომ პენსია და ივანიშვილი ამბობდა პირადად, რომ დაანგარიშდება რეალურად საარსებო მინიმუმი და პენსია გაუტოლდება მას. კარგი, ეს და ვისაუბროთ რამდენად რეალურად დააგარიშდა საარსებო მინიმუმი და მე ამიტომ ეხლა მე თქვენს ამ კეთილშობილურ ჩაწოდებას ფეხბურთის ტერმინულ გამოვიყენებ და არ გამოვიყენებ, ანუ თავისთავად ცხადია და საზოგადოებამ კარგად იცის, რომ არც საარსებო მინიმუმი გადაიანგარიშა ქართულმა ოცნებამ და ესე ძალიან კარგად იცით, ვიცით, რომ ის ჩვენ გვაკრიტიკებდნენ, რომ 150 ლარი და 153 ლარი არასწორი საარსებო მინიმუმი არისო. 3 წელი არიან ხელისუფლებაში. რა უშლიდათ იმაში, რომ გადაანგარიშებულიყო საარსებო მინიმუმი და ამის მიხედვით განსაზღვრო ყველაფერი? არაფერი ხო ხელისუფლებაში ხარ. ჩვენ მაგალითად რო დაგვეწყო თავის მართლება 2007 წელს, რომ იცით რა, შევარდნაძე ძიმე მემკვიდრეობა დაგუტოვა. ძიმე მემკვიდრეობაზე თუ ლაპარაკობთ, რეალური ძიმე მემკვიდრეობა ჩვენ დაგვდა. ქვეყანაში შუქი არ იყო, გაზი არ იყო, წყალი არ იყო და ქუჩაში ვერ გახვიდოდი, ავტომატიანი ხალხი დაგვდა. ეს რო დაგხვდროთ, ავტომატიანი ხალხი არ იყო. ბატონო, ეს რო და ავტომატიანი ხალხი ეხლა დაბრუნდა ყოველ მეორე დღეს ბანკი იძახება თბილისში. ავტომატით არა, აბა როგორ გაითამაშოი არა. სათამაშოა, კი ბატონო. ბანკები იძახება, რა მანქანების ქურდობა აღარ იყო და ბანკები იძახება, ხო, თბილისის ცენტრში. ამიტომ ჩვენ თუ ლაპარაკობთ მემკვიდრეობაზე, ალბათ ობიექტურად უნდა შევაფასოთ, ხო? შესაბამისად, ეხლა დაუბრუნდეთ ისე რიცხვებს, საიდან არის ეს ყველაფერი. ამ ყველაფერს ჭირდება პოლიტიკური ნება. ჩვენ შეიძლება ვიდეოთ, რომ კონკრეტული მუხლები მითხარით, რას უნდა მოაკლოთ ეს ოთხი? კიდევ ერთხელ, აი მაგალითად, ჩვენ დავთვალეთ, ხო, ლაპარაკია ბიუროკრატიის გაზრდაზე. ჩვენ არ ამარტო ნაერთი ბიუჯეტიდან ავიღოთ ზოგადი ციფრი. ამ არამედ ჩავყევით სამინისტროებს. ეხლა არის სამინისტროები, რომელსაც მაგალითად მე არავარ მომხრე, მაგალითად რომ მაინდამაინც იქ შევამციოთ, მაგრამ მედიაშიც იყო ინფორმაცია და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. სოფლის მეურნეობის სამინისტროში არის თუ არა ბატონო და ბიუროკრატია დასდილი? არის, მაგრამ ახლა უნდა ვკითხოთ. აი, რამდენიმე სააგენტო, მათ შორის სტატის უნებლობა, რაც გააუქმეთ ჩვენ და აუცილებელი იყო, ანუ სოფლების აღდგენა არის ხო საჭირო, კოოპერატივების განვითარების სააგენტო, ანუ ბევრი მიმართულებით, ანუ ესენი არ უნდა აღდგენილი, ხო? ის რაც ძიმეჭესტომა იყო. სოფლის მეურნეობის სამინისტროში თუ საუბრობთ,
ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზეც, რომ პრობლემები შეიქმნა სწორედ იმითო ბევრი მიმართულებით, საერთოდ გაუქმდა აუცილებელი სამსახური. როგორ შეიძლება სულთან უმრავლობის მიმართულებით არ ყოფილიყო თქვა რაიმე სტრუქტურა. აი მაგალითად, ამით არის გაზრდილი. ახლა ხო რა არის კიდევ ეს რომის მიმართულებით? ეს ამით დავწე სოფლის მეურნეობაში, ეს ამით ბატონო და ახლა უყურეთ რა მოხდა. დაასერვის რომ დაასერვის დაახლოებით არის ერთი მოსახლეობაში 550 ადამიანი არის და 20 ხო? 20 და კი მაგრამ ეს ახსნა ახლა ჩვენ მე არ გონია რომ სოფლის მეურნეობის სამსახური არ მოხდათ. არა, წელს კი არა, დამწერებისგან 2012-დან მოხდა. 2012-დან მოხდა. კიდევ რა თქმა უნდა. წელს არა, წელს არა. ჩვენ წელს პირიქით, წელს ხო არ ხო ბატონო რატო? ჩვენ თუ ლაპარაკია სურსათის უნებლობის საგი, ერთმანეთს არ უნდა აურიო. საერთოდ ყველა გაუგებრობა იწყება, როდესაც ვიცით, რომ მაყურებელი და საზოგადოება შეიტანა შეთანხმებაში. რა თქმა უნდა, ევროპის ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება გვავალდებულებს გარკვეულ მოთხოვნებს და მაგალითად იგივე სურსათის უნებლობის სააგენტოს აღდგენას. შესაბამისად, ეს არის იმ ტიპის რეგულაცია, რომელსაც პირადად მე არ მივესალმები, პირდაპირ უნდა გითხრათ, მიმაჩნია ზედმეტი ბიუროკრატია, მაგრამ ეს 10 წლეულების მიერ ჩამოყალიბებული რეგულაცია არის თვითონ ევროკავშირში და ბუნებრივია, თუ გვინდა რომ ევროინტეგრაციის გასაგები ვიაროთ, ეს შეიძლება. აი ბატონო ნოდარმა ახსენა მაგალითად კოოპერატივების დეპარტამენტი ან სააგენტო. ბატონო, აგრეთვე თუ ჩავყობთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიუჯეტს, ნახავთ, რომ იქ არის რამდენიმე პროგრამა, რომელსაც რა თქმა უნდა ხალხი ემსახურება, მაგრამ რეალური სარგებელი ამ პროგრამიდან გლეხს არ აქვს. მაგალითად, აი სოფლის ვაუჩერები, ხო? ჩვენ თუ აღვნიშნოთ 2013 წელს, ნახავთ, რომ სოფლის ვაუჩერებზე დაიხარჯა და დაახლოებით 160 თუ 180 მილიონი. მალევე მეცა ქართული ოცნება, რომ ამის ხარჯეფექტურობა იყო 0. ეს ჩვენი სოფლის მეურნეობას არსებითად არ დატყობია. გაანახევრეს ეს ფული 2014-ში, კიდევ უფრო დაბლა ჩამოიყვანეს 2015-ში. თვითონვე მიხვდნენ, რომ ამით არაფრი შეღავათი სოფლის მეურნეობას არ მიუღია. ეხლა უყურეთ სინამდვილეში რა მოხდა. მაგას ვამბობთ ჩვენ, რა საჭიროა ამ პროგრამები იქ მერე სამინისტროში დამატებითი ხალხის დასაქმება იმათვის ხელფასის და მოდი ეს ხალხი გაუშვათ სამსახურიდან და ეს პროგრამები რომელსაც ვაუჩერი დავაქვს ეხლა გვიყურებს სოფლის მოსახლეობა ხო თვითონ ბიძინაივანიშვილმა თქვა პრემიერად რომ დაინიშნა ჩვენ ხო ვიცით რომ ეს სოფლის მეურნეობას აფერში არ წადგება მაგრამ სოციალური დახმარება არის ბიჭო თუ ვიცით რომ სოციალური დახმარება და უბრალოდ სოფლის მოსახლეობას უნდა დავახმაროთ დავახმაროთ პირდაპირ ფულადად რატო ქირავთ უამრავ ჩინოვნიკს რომელმაც ეს ვაუჩერები უნდა დაბეჭდოს ესა და ძალიან ერთამე ძალიან ბევრი შემთხვევა არის რომ სოფლის დახმის ვაუჩერს მაისში და ივნისში ქერო თესვა კი არა ლამის ჯეჯილი უნდა იყოს მაშინ არიგებენ ხოლმე სოფლებში ხო არის ეგეთი შემთხვევაც ხო თუ ვიცით რომ ბიუროკრატია არაეფექტურია რატო ანუ ჩვენ რო ჩავყვეთ სოფლის მეურნეობაში დაახლოებით 60-80 მილიონს ისე ვიპოვით ასეთ არაფრის მთქმელ პროგრამებში რეზერვს კარგი სოფლის მეურნეობაში ვიპოვეთ 60 მილიონი გავაგზავნეთ 80 მილიონზე უნდა ავიდეთ ვერიკო შეიძლება დავლოთ ძალიან ძოვეთ ბევრია რატო ჩავყვეთ პროგრამის სოფლის მეურნეობაში ზოდა ერთს სულ ერთს აღიზებ დღეს დავიტოვოთ აი თქვენ დროსაც შეიძლება და ჩვენც გვაგამხრივ ხარვეს თქვენ წერა გახსენეთ ასეთ ტერმინი ხარჯეფექტურობა ზოგადად ხო ჩვენ მაგალითად არ გვაქვს სახელმწიფო ინვესტიციების შეფასების არავითარი სტანდარტი არ არის სწორედ რომ ჩვენ ახლა დავიწყეთ დავიმართლოთ ჩვენ თქვენს ყველა ეკეთებით ეს დავიწყოთ რომ ნებისმიერ მიმართულებით სუბსიდირება ანუ სახელმწიფო ინვესტიცია ხო ნებისმიერ სუბსიდირება ყოფილიყო ვალდებულება ყოფილიყო კანონზე ძელბადიან შედეგებზე გაგათვლილიყო იგივე ხმის პროგრამა ხო ვინმე წავე გითხრა თქვა ეს პროგრამა რაც მოიტანა და 4 წლის მერე 5 წლის მერე ანუ ავტორები ამის რა პასუხისგებლობა აქვს და ახლა მაგალითად ჩვენ დავაფინანსებთ რაღაც მიმართულებას არავის პასუხისგებლობა არ აქვს ესეც არის ესე რომ ეს არის ჩვენ გვემუშავა ისე როგორც ჩვენ პენსიებზე ლაპარაკობთ ხო დავაგვიანებთ ძალიან დავაგვიანებთ არა დროს მინდა რომ ეს 400 მილიონი ნახოთ საიდან მოდის არა ზურა ზურა 60 მილიონი ჩვენ ნაცნობები და უხერხო მდგომარეობა და მინდა რომ გამოვიყვანო და არა ერთად მე როცა ვარ მოხერხო მდგომარეობა და რა შეიძლება დროს როგორ მოძებნის არა ხო ახლა თქვენ გინდათ რომ დავიდოთ ჩვენ ბიუჯეტი და ყველა სამინისტროს საფუბრივად რომ ვიცით რა დავიდეთ 400 მილიონი და ის საინტერესო კიდევ ერთხელ გეუბნებით
ეს არის რეალურია თუ ხაერიდან მოიტანეთ? არა, აბსოლუტურად რეალურია. მე მოგიყვანეთ ერთი სამინისტროს მაგალითი. ხო შეგვიძლია გადავიდეთ ეკონომიკის სამინისტროზე, ხო? მაგალითად ეკონომიკის სამინისტროს აქვს პროგრამები, რომელიც ჩემი აზრით ასევე არაფრის მომცემი არ არის. 20 მილიონიანი პროგრამა აქვს მაგალითად ინოვაციების განვითარება. ეხლა პირადად მე მგონია, რომ სახელმწიფოს არანაირი ფუნქცია არ არის იზრუნოს ინოვაციები, იმიტომ რომ სახელმწიფო თუ ბიზნესისთვის კარ გარემოს ქმნის, გადასახადებს ამცირებს, რეგულაციებს ამარტივებს, საგადასახადოსი გამოიყენებს. ასე შემთხვევაში ქვერა ინოვაციები, iPhone-ი რო გამოიგონა სტივ ჯობსმა, ეს სახელმწიფო ფულს იღებდა ამერიკაში. არა, ბიზნეს კლიმატია ისეთი, რომ კონკურენცია ქმნის ამ ყველაფერს. ხო, ამიტომ ეკონომიკის სამინისტროს თუ ჩავხედავთ, იქ აუცილებლად ეს ერთი პროგრამა მოგვიყვანეთ, მაგრამ ვიპოვეთ სხვა, ნაპონი გვაქვს სხვა პროგრამები და ჩამონათვალე. ეხლა გადავიდეთ ფინანსთა სამინისტროში. ეხლა ყველა სამინისტროს ცალცალკე მე შეიძლება ეგრე ცალცალკე ციფრები არ გითხრათ, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ჯამურად ეს ამოკრებილი არის, ჯამურად თქვენ თვითონ თქვით, რომ მარტო სახელმწიფო ბიუჯეტში მუნიციპალიტეტებს რომ დავანებოთ. ჯამურად მოგელი რა თქმა უნდა, ეს ესენი არა, რა ჩიტულება ხო, მე ყვარვობ თქო ეს არა. ყული რა მაგალითად, გადავიდეთ ეხლა ფინანსთა სამინისტროს. ეხლა ფინანსთა სამინისტროში მაგალითად, ხო, შემოსავლების სამსახური რო არის. შემოსავლების სამსახურს საკუთარი შემოსავალი აქვს 93 მილიონი. და ამ დროს რას ხედავთ გვერდზე მოხდის სიპი? გვერდზე მოხდში ხედავთ, რომ კიდე დამატებით სუბსიდირებას იღებს სახელმწიფოსგან 37 მილიონს. ანუ ეს მიდის ფინანსთა სამინისტროს ბიუჯეტიდან. და გაკითხებით, ჩვენ თუ გვაქვს იმის ფუფუნება, მოდით თუ პასუხისგებელი მთავრობა არის, გამარტივე საგადასახადო კოდექსი, მაგალითად ჩვენ გამოვდივართ ინიციატივით, რომ მოგების გადასახადი საერთოდ გაუქმდეს. თუ მოგების გადასახადი გაუქმდება, ამის შედეგად ჩვენ იმდენად ვამარტივებთ საგადასახადო კოდექსს, რომ გაცილებით ნაკლები ბიუროკრატი ჭირდება. ასეთ შემთხვევაში თუ გაცილებით ნაკლები ბიუროკრატი ჭირდება, იგივე შემოსავლების სამსახურში საერთოდ თავქონ ფინანსურ პოლიციას, წარმოგიდგენიათ რამდენად ამცირებს ბიუროკრატიას ფინანსთა სამინისტროში, როგორც ვინმე ეს 37 მილიონი ამ დღეს ხალხს რომ გაყარეს სამსახურიდან თეორიულად და ამ ხალხს სოციალურად. კარგი, ეხლა ეს მივედი საინტერესო. კიდევ აი მოიტანა მაგალითი ბატონო მომთანა, რომ თქვა სოფლის მეურნეობის სამინისტროში 550 კაცით არის გაზრდილი და ყველა რა თქმა უნდა მეთანხმებით რომ არ არის მაგალითად სუსათის უნარობაში და უამრავი ადამიანი არის ისეთი, რომელიც აუცილებლობა ჩვენი ევროინტეგრაციიდან და ევროკავშირთან ასოცირებულია. ეხლა ეს ხალხი უბრალოდ იმის გამო რომ ოცნების აქტივისტები იყვნენ, კი ბატონო დავასახეთ, მაგრამ რეალური სარგებელი აქედან რა არის? ეხლა თქვენ თუ სრულად სამუშაო ადგილები იცით რა შემთხვევაში? ისე სოციალგენდება ჯობდა და საქმეებია ხო? იცით რა შემთხვევაში სოციალურ დაუცველებზე გადავალ, აუცილებლად არ გამოვა. ხო, ჩემზე უკეთეს აკეთებს და უთხარი ბატონობას, რომ ბიუროკრატიის ხარჯი გაზრდილია, ხო? რა თქმა უნდა, ახლა ცალკეული სამინისტროებით რო ამოთხოვოთ, ამით რა შეიძლება თუ საზოგადოება მოუწოდოთ, შესაბამისად დავასრულოთ თქვენ აუცილებლად უნდა გიპასუხოთ იმაზე, რომ სამუშაო ადგილები დაიკარგება. სამუშაო ადგილები კერძო სექტორში და ბიზნესში იკარგება და დღეს გამოქვეყნდა ასევე Standard & Poor's პროგნოზი იმასთან დაკავშირებით, რომ 2015 წელს შემცირდება სამუშაო ადგილები, თვითონ ეს არეიტინგის სააგენტომ დღეს გამოაქვეყნა. ცირდება სწორედ იმის გამო, რომ უაზროდ ბევრი ჩინოვნიკია და სახელმწიფო ბიუჯეტი იხარჯება ისეთ რამეზე, რასაც არ უნდა იხარჯებოდეს. შესაბამისად სახელმწიფო ბიუროკრატიის შემცირება, რეგულაციების გამარტივება, გადასახადების დაწევა
ისეთ ამოსულთქას მიცემს ბიზნესს, რომ იქ შეიძლება სამუშაო ადგილები. ბატონო, აუცილებლად მინდა რომ უპასუხოთ ბრალდებებს დიმიტრი ხუნდაძეს, საინტერესო ბრალდებები იყო. რასთან დაკავშირებით? რასთან დაკავშირებით, ასე ბატონო, მოდი. ბატონო, იო, სტატისტიკა იყო. ხო, ბატონო, ახსნა ის ამბობს, რომ ძანგეღიმებაც და ბრალდება. მასალები, მოდით, ვიტყვით ახავე. მასალები, რომელიც დღეს გადაცანის საზოგადოებას ადასტურებს იმ ფაქტს, რაზეც ჩვენ არაერთხელ გავიკეთებია კომენტარი. ნაცნობობა თელი თავისი მართლობის პერიოდში წინა საარჩევნოდ ყველანაირი მანიპულაციას იყენებდა. მე გავასაჯერო ის ფაქტები, რაც უშუალოდ ჩემს სფეროს ეხება, ანუ თქვენ როგორც მინისტრი ხავით, სოციალურ მიმართულებას და ნარკოპოლიტიკას. წარმოვადგინე სტატისტიკური მონაცემები, თუ როგორ იზრდებოდა სოციალურად დაუცველთა რაოდენობა არჩევნების მიხედვით. მაგალითად, 2010 წელს სოციალურ დაუცველთა რაოდენობა 350,000-მდე გაიზარდა, ხოლო 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის 500,000 გადასცაო. სტატუსის გაცემის ქრონოლოგია ზედმიწერით მისდევს არჩევნების მოახლოებას. ანუ ამას რომ არჩევნების წინ სპეციალურად ზრდიდით, სოციალურად დაუცველთა, რომ ხალხისთვის ფული დაგერეგებინათ მაგალითად. ესე იგი, კიდევ უფრო ძიმე ბრალდება, დავაშეფელი. კიდევ უფრო ძიმე ბრალდება, არჩევნების წინ. არ ვეხედავს რომ ძიმე ბრალდება იყოს მანამდე, ხო ნაფასი. ეხა იქნება ძიმე ბრალდება. 2010 წელს საქართველოს შემოტანილი იყო 6 მილიონი ერთეული, ხოლო 2012 წელს ამ ნიშნულმა რეკორდულ მაჩვენებლებს მიაღწია და 14 მილიონამდე გაიზარდა. კოდეინზე არის საუბარი. პარალელურად ამ პერიოდში იზრდება პირობით მჟავდებულთა რაოდენობა. 2012 წლის აგვისტოსთვის მონაცემებით 40,500 აღწევს. აქ უნდა აღნიშნო რომ 2014 წელს საქართველოში შემოტანილი იქნა მხოლოდ 5,400 ერთეული კოდეინის შემცველი პრეპარატები. ანუ ის ამბობს რომ არჩევნების წინ 6 მილიონამდე, 14 მილიონამდე ადიოდა კოდეინის შემცველი პრეპარატების შემოტანა, როცა რეალურად 5,000 გვჭირდება. ნარკოტიკების რაოდენობას ქვეყანაში. ესე იგი, დაასვითო რომ ყოფილი ხელისუფლება ნარკოპოლიტიკასაც არჩევნების მიხედვით ცვლიდა, ამბობ ზინტე ხუბაძე. ესე იგი, პირველ რიგში გეტყვით იმასთან დაკავშირებით, რომ საყოველთაო ცნობილია, რომ ბოლოდან დავიწყებ, რომ სამწუხაროდ სადარბაზოებში გამოყენებული ნარკომანების მიერ გამოყენებული შპრიცების რაოდენობა გაიზარდა სწორედ მას შემდეგ, რაც ქართულიც მოვიდა და მთლიანად მოიღვა კრიმინალურ სამყაროსთან ბრძოლა და სტატისტიკას დაუშვებია. არა, თქვენ თვითონ ამბობთ, რომ ნაციონალების საბოტაჟი და საზარბაზოებში ეგენიყრიანო. თქვენი კარგად აიქო. საჩავი. ხა, ჩვენ ისეთ ირონიამდე მივედით, რომ საჩავი ხე. კი, ირაკლი ღარიბაშვილი ამბობდა. ჩვენ ისეთ ირონიამდე მივედით, რომ რამის გეგიფოფაზე ISIS-ის ტერორისტებს შეგვადარა. ამიტომ ენას უძალი არა, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და სასამართლოში გამოყვანილი რომ სასტიკა რაც არის. სოციალურ დაუცველთა რაოდენობა იზრდება არჩევნების წინ, კოდეინის შემოტანა. ბევრი რო არ ვიდაოთ, ბევრი რო არ ვიდაოთ. თუ ბატონ ხუნდაძეს ამაში ეჭვეპარება, მე ხოვდი მას, მიმართოს პროკურატურას და ეს საკითხიც იყოს გამოძებული. ჩვენ არაერთი ბრალდება მოგვიხსენია. რომელიც მე სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ დადასტურებული, რატო იზრდება? ეხლა რა შეიძლება სოციალურად დავუშვათ? არა, სტატისტიკა სწორია თუ არა? სტატისტიკა. რომელი? აი რა წარმოადგენა რა, ბატონო. ამასთან მე შეხება არ მაქვს და შინაგან საქმეთა სამინისტრო უნდა გამოაქვეყნოს ეს ინფორმაცია სწორია თუ არა და შესაბამისად. ხო, ბატონ დიმიტრის, როგორც ვიცნობ, ასე ვთქვათ, არ არსებულ ციფრები და არ ლაბარაკები. ეხლა თქვენ ბატონო, თქვენ ეხლა ეჭიდებით რა იყო 2012 წელს და 2015-ია. ბიზნაიონიშვილი რომ საუკეთესო მეოთხე წელს შეკვიდა 2016-ში გადავდივარ და არაფერი შესათავაზებელი საზოგადოებისთვის პენსიას ვერ ზრდით ელემენტარულად და შესათავაზებელი რო არ ხართ ისევ გადასული ხართ იმის ჩიჩქნაზე რა იყო 2012 წელს და ყულს და მართალს კაცი ვერ დაიგებს რას ლაპარაკობს. რა არაფერს არ ჩიჩქნა. ეხლა რა შეიძლება? რა შეიძლება სოციალურად დაუცველებს? სოციალურად დაუცველებს რა შეიძლება? ეხლა თუ ჩვენ შევალთ საიტზე სადაც სტატისტიკა ქვეყნდება თქვენ ნახავთ რომ ივნისის შემდეგ ჯანდაცვის სამინისტრო აღარ აქვეყნებს სტატისტიკას იმასთან დაკავშირებით, რამდენ ადამიანზე გაიცემა სოციალური შემწეობა. როგორ გონიათ რატო? იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ავტეხეთ ამბავი, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში 120,000 კაცით არის შემცირებული. ეს ხელოვნურად სოციალურად დაუცველთა რაოდენობა არის შემცირებული 120,000-ით, რაც ამაზე ამბავი ავტეხეთ, კანონს არ უვევენ. და სტატისტიკას აღარ აქვეყნებენ ოფიციალურ ვებგვერდზე. ამიტომ ბატონო, რა პირველ რიგში თქვენი მოვალეობაც არის, როგორც ჟურნალისტის, რომ ეს საკითხი მოიკითხოთ, რატო აღარ აქვეყნებს სააგენტო. ეხლა რა შეიძლება ხელოვნურად იყოს თუ არა გაზრდილი. ეხლა უყურეთ ჩელო პეპელასავით გამოდის. ქართული ოცნება, ვიდრე ხელისუფლებაში მოვიდოდა, ბრალს ხვდებოდა, რომ ესენიო
სათამჯენებს აშენებენ ბათუმში, არადეს ტურიზმისთვის თქვენს მეტაფორით რა უცნობელი იყო. სათამჯენებს აშენებენ და ამ დროს ხალხზე არ ზრუნავენ სოციალურ დაუცველებს და დღეს ბრალს ვხვდებენ რომ მეტ ადამიანზე გაიცემა სოციალური დახმარება. უყურეთ რამდენასაც ჩემთვის ცნობილია ფაქტჩეკ მექსი შეამოწმა და ბატონი ხუნდაძის სიტყვები არ დასტურდება. ჯერ კიდევ ეს ბრალდება ახალი არ არის. ძველია და ფაქტჩეკმა თქვენს გადაამოწმეთ და მეც გადავამოწმებ ეს ბრალდება როცა შეამოწმა ფაქტჩეკმა და დადასტურა რომ აქ ძალიან ეს პირველად არ გაუკეთებია. ბატონო ქვენ არ იმახსოვრეთ თქვენსავე დაპირებებს ხალხისადმი გაცემოს და თქვენსავე განცხადებებს, თორე ხალხის და ჩვენ ძალიან კარგად ვიმახსოვრეთ. ხალხი და ჩვენ სიამდვილეში უკიდურესად არის შემცირებული სოციალურად დაუცველთა ბაზა და იმ პირობებში, როდესაც ქართული ოცნებამ და ბიძინა ივანიშვილმა ხალხი გააღაწეკა და გააღარიბა, უკიდურესად ამცირებენ. ამცირებენ და ეს ციფრები ტყუილია თქვენ ამას ახლა? რომელი ციფრებია ტყუილი? სოციალურ დაუცველებზე კოდე იმ სოციალურ დაუცველებზე ციფრები მართალია. სოციალურ დაუცველებზე 2013 წლის იანვარში ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში, თქვენ შეგიძლიათ შეხვდეთ და ნახოთ. დაახლოებით არის 480,000 სოციალურად დაუცველი, ვინც შემწეობას იღებს. რატო იზრდებოდა სოციალური? თქვენ ხმარობთ რომ ჩვენ დროს ეკონომიკური მდგომარეობა უკეთესობისკენ მიდიოდა ყოველ წელიწადს და აქტიურობა რომ ყოველ წელიწადს ზრდიდით სოციალურად დაუცველთა რაოდენობა. ხო და ესეც მიდიოდა ბაზარზე. ესეც გაუთიცნობიერებლობის ბრალია. როდესაც ეკონომიკა ეს, როდესაც ეკონომიკა წინ მიდის და სახელმწიფო ბიუჯეტი იზრდება მნიშვნელოვნად, რაც ხდებოდა სწორედ ჩვენი მართლობის პირობებში, სახელმწიფოს უჩნდება მეტი ფინანსები, რომ მეტ ადამიანს დაეხმაროს. ესე იგი, შესაბამისად, ჩვენ ეკონომიკური ზრდა ჰქონდა ძალიან მაღალი, მაგრამ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ამან მოიცავს საზოგადოების ყველა ფენები, ხო? ჩვენ ბუნებრივია, ახლა პენსიებზე რომ ლაპარაკობთ, წელი არ გასულა, რომ ჩვენ პენსია არ დაგვეზარდოთ. ჩვენ დავიწყეთ 8-ლარიანი პენსია. ეს სერიოზული პრობლემაა. და დავასრულეთ. შესაბამისად, ეხლა დაბრუნება რომ იცით რა, ნაციონალური მოძრაობა ამას აკეთებდა, ნაციონალური მოძრაობა იმას აკეთებდა, სამი წელი არის ეს უნიათო მთავრობა ქვეყანას მართავს, ხო? თუ ეს არასწორი იყო, პენსია გაზარდო. კი ბატონო, ბატონო ზარ, ბოლოს ვამთავრებთ გადაცემას და მაინტერესებს, თქვენ რამდენად სამართლიანად მიგაჩნიათ, რომ პენსია არ იზრდება და ვერ გაუტორდა ის გაუტორდა რეალურ საარსებო მინიმუმს. ესე იგი, რამდენად სამართლიანი ის თქვენი? ხო, ერთი რა ვთქვათ, ჩვენ საპენსიო სისტემა არ გვაქვს, ეს არის ეს დახმარებები. ანუ ესე დახმარებები. ჩვენ უნდა ვთქვათ, კიდევ უფრო სოციალური ნაწილი ჩვენი ბიუჯეტის 2012 წელს იყო აბსოლუტურად ამეთახო 23.3%. ეხლა მხოლოდ ჯანდაცვის დაფინანსება არის 30.9%. ვთქვათ სხვა სოციალურის. აქედან გამომდინარე, ჩვენ დღეს გვაქვს საკამათო ეს თემა. ანუ საით მივმართოთ ის სახსრები, რომელიც ადამიანთა სოციალურ ნაწილზე უნდა მივმართოთ. ეხლა თუ მაგალითად ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ იგივე საყოველთაო ჯანდაცვაზე. კი ბატონო, აქ შეიძლება უსაზღოდ ვილაპარაკოთ, რამდენად შეიძლება თქვა ტრანსფორმაცია. ესე რომ ჩვენ გვჭირდება, ჩვენ უნდა ვთქვათ, ახლა ჩვენ ამას პენსია უნდა გაიზარდოს თუ არ გაიზარდოს? ვინ იტყვის იმას, რომ ადამიანებს უნდა ქონდეთ მეტი პენსია? დავადასტურებ 10 მილიარდი კიდევ ამბობ ახლა. ჩვენ სახსრები უნდა დავხარჯოთ, რაც შეიძლება მეტი, სადაც უფრო მეტად საჭიროა სახსრები. კიდევ უფრო რამდენად გაიზრდებოდა პენსია ჩვენ საყოველთაო ჯანდაცვის ნაწილი არ გავაკეთებია, ხო? რამდენად გაიზრდებოდა თუნდაც ჩვენ წელს თქვათ არ გავაკეთებინა იგივე ძალიან ძალიან ბატონო ნოდარის პრემიერს მაინც არ ეხება. პრემიერის სახელფასებას ეხება. კიდევ უფრო 2013 წელს მილევაში მყოფმა პრეზიდენტმა აქეთ გადადგამეთქი ნაბიჯი თქვენმა რა ქვია რა ქვია. ო აი მაგაზე არ უნდა. პირიქით ლაპარაკობ. პირიქითო მეცლები სწორედ მგონია რომ ჩვენ ერთ-ერთი ხარვეზი ესეც ჰქონდა რომ ჩვენ არ ვიმართეთ პენსიის გაზრდას. ხარჯები მეტი გაართვა. გასაგონელია დაუჯერ ხარ როგორ შეიძლება თქვენ ვარ დაუჯერ ხარ ჩვენ შეიძლება ჩვენ ვეძებთ ახლა უყურეთ აი ერთ რამეს თუ ზურა რა ზურა დიპლომატიც იყო და ახლა ჩვენ ახლა იცით, თქვენ დიპლომატიური თქვა დაწესებულები რამდენიმე შეარიან. იცით რომ ახლა
ამან თქვა ლარისა და დოლარის კურსმა თუ ზოგადად სავალუტო კურსის ხო ყველაზე უფრო დაარტყა თქვა იმ ადამიანებს. იცით რომ ისედაც იყო ძალიან ბევრი პრობლემა. ეხლა ჩვენ ახლა საგარეო თქვა საერთაშორისო როლი და ის ასევე არ გეშლებათ ხო? იქ რა ხა პრობლემები ესეც კარგად ის. რამდენი გაიზარდა საგარეო ბიუჯეტი მოხარ. აა საგარეო ბიუჯეტი გაიზარდა სამაგერად გაიზარდა. რამდენი გაიზარდა? აი ახლა მიგეთ. 99 გახდა 75. რამე ის არის რა ქვია რა საკვარისი? როდესაც ვადონოთ ჩვენ ეჭქვეშ იმ აუცილებელი ხარჯების გაზრდას ხარჯები გაზრდას ამაზე მუშაობა მიდის ხოლმე. არა, კიდო, ხოლოდ ესო გააკეთო, ეს ნახა უნდა ამასთან დაკავშირებით. ეხლა მე მაინც გგონია, რომ ჩვენ დახმარები უნდა იმუშაოთ ყველაზე უფრო გაჭირებული ნაწილისაკენ. ამიტომ ეს დახმარება კიდევ და არაფერზე მაგრამ მე უჩერ ფასო იმ ჯგუფებს, გარკვეულ ჯგუფებს, რომელსაც ყველაზე უფრო უჭირთ ეხლა, იქნებ იქ მოახერხოთ გარკვეული დარამატების გაკეთება. იქ დაარა ყველაზე მაგალითად. ეხლა ჩემო ჯარში არ არის პენსიონერი სამწუხაროდ. აღარ არიან ამ ქვეყანაში ისინი შეიძლება ყოფილიყო პენსიონერები და ბუნებრივი ახლა თქვა ჩემ ოჯახს სადაც მე ანაზღაურობა ჩემი არ არის დაბალი და ოჯახს რომელსაც რამდენი 2 თუ 3 ასეული ლარი შემოსავალი ის წევს ახლა ერთი და იგივე დამოკიდებულება ალბათ არ იქნებოდა თუ გან შემაღალდა შარშა როცა 10 ლარი დავამატეთ იყო ერთ-ერთი ვარიანტი რომ ან შეიძლება მოხერხდეს 10 ლარი არა შესაძლებელი ამაზე ისი თქვა რომ არის საქმე პარლამენტის ჯერ რომ მიმდინარეობს შენობა კიდევ ამაზე უნდა ვიკავოთ რატომ გას კიდევ ამბობ იქნებ ასეთი მსჯელობები ეს რესურსები რაც არის რეზერვები რაც არის გადავიტანოთ იმ შენობაში რომელიც იმისთვის არის რომ ამ ციფრებით ვილაპარაკოთ და მე რა უკვე უფრო მეტად კარგი ისეთ საარჩევნო წელია ბატონ ნოდარ და მე ვფიქრობ რომ თუნდაც ამიტომ უცნაური არის თქვენი მხრიდან რესურსი არის პენსიების გაზრდა რესურსი არ აქვს პოლიტიკური ნება რო რეალური კანონების შემოჭერა მოხდეს არ არის მე რა თქვი პოლიტიკური ნება რო იყოს მაშინ ნებისმიერ თარობა შეუძლია მე მახსოვს კრიზისი რო იყო მაგალითად და სოფლიო ფინანსური კრიზისი იყო და ბალტისპირეთის ქვეყნების ელჩები მეუნებოდნენ ჩვენ თავრობა და პირდაპირ ჩინოვნიკებს აი ეს პირდაპირ მოჭრეთ ყველას 20%-ით ჩამოაჭრა ხელფასზე. იმიტომ რომ როცა ქვეყანას ჰქონდა ეკონომიკური ვარდნა ლიტვაში, ლატვიაში, ესტონეთში ადგნენ და პირდაპირ ჩამოაჭრეს. პირდაპირ შემოწეს. მათ შორის დიპლომატებსაც, ხო? მე ხარ არა ვარ მომხრე, კიდევ ერთ თქმა უფრო. აი ეს 2008-ში რამდენი ჩამოაჭრეს და ომი და უძრულა იყო. ხო და რა თქმა უნდა, მაგრამ რო დავასრულო, პოლიტიკური ნება უნდა იმას, რომ ბატუტიანი საწოლი არ იყიდოს. მაგრამ პოლიტიკური ნება უნდა, პრემიერის დანამატები არ არის. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ზურაბ ჭიაბერაშვილი და ნოდარ ებანოიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. დღევანდელი ბარიერი არის დასრულებული, ახლა რამდენი გამშვიდობა.